თავისუფლება ისე არ მოდის. თავისუფლება ლომთა ხვედრია. ეს არის სულხან მელაძის საავტორო ტელევიზია, ეს არის მორიგი გადაცემა, სულხან მელაძის ღია ეთერი. ნამღერის კონტექსტის მიუხედავად მე მაინც ვიტყვი, ლომი ნადირთა მეფეა, თუმცა ვეჭვობ ყველაზე გონიერი იყოს. კაცობრიობა იბრძოდა და ახლაც იბრძვის თავისუფლებისთვის. თავისუფლებისათვის ბრძოლაში გონიერება მეტად მნიშვნელოვანია და ეგრე სწორედ გონიერების დეფიციტის შედეგია ის, რომ ეს ბრძოლა უსასრულოა. თავარი იყო და კვლავაც არის თავად თავისუფლების არსის გააზრება. ისმოდა და ახლაც ისმის კითხვა, რა არის თავისუფლება. ამ კითხვაზე იყო და არის იმდენი პასუხი, რამდენი კითხვაც იყო და არის. ახლა ვეცდები, მეც ვიყო ერთი მრავალთაგანი. თავისუფლება უპირველესად პასუხისმგებლობაა და შესაძლოა სწორედ ამიტომაც ვფრთხიან მას მათ შორის ისინიც, ვინც ამ თავისუფლებისთვის იბრძვის. იყო და არის სხვა კითხვაც, სად არის თავისუფლება? თუ წინა მოსაზრებაზე შევთანხმდებით, თავისუფლებაა სწორედ იქ არის, სადაც უმრავლესობას ძალუც ითვირთოს პასუხისმგებლობა. ახლა ნათქვამს ისენო გამიგებთ, რომ პასუხისმგებლობის შიშით უარი უნდა ვთქვათ თავისუფლებაზე. არა, უნდა ვისწავლოთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობის ტარება და უპირველეს ყოვლისა მოვთხოვოთ საკუთარ თავს და მხოლოდ შემდგომ სხვას. ჩვენში მრავალი კითხვაა, მათ შორის როგორია თავისუფლების ხარისხი. აი ამ კითხვაზე პასუხი უკვე ძალზედ მარტივია. ჩვენში თავისუფლების ხარისხი ჩემი, შენი, მისი, ანუ შვენივე პასუხისმგებლობის ხარისხის ტოლფასია და თავისუფლება როდია ის ერთადერთი, რომლის ხარისხით სწორედ პასუხისმგებლობის ტოლფასია. ვიცი ახლა ვიღაცა დამეთანხმება, ვიღაცა არა. ეს უკვე კარგია. მე მაინც დაგემშვიდობებით ამონარიდით წინარე გადაცემიდან. პრობლემა არ არის, როცა ყველა არ გეთანხმება. პრობლემა სწორედ მაშინ არის, როცა ყველა გეთანხმება. პრობლემაზე გაცილებით უარესია, როცა დათანხმება ან არ დათანხმება არ არის ნაფიქრალი და უსაფუძვლოა. სწორედ ამიტომ ვიფიქროთ, სხვაგვარად არ არის თავისუფლება. ეს იყო სულხან მელაძის საავტორო ტელევიზია, ეს იყო მორიგი გადაცემა ციკლიდან სულხან მელაძის ღია ეთერი. შაბათს და კვირას მეც დავისვენებ თქვენთან ერთად, შევხვდებით ახლა უკვე ორშაბათიდან.